მოგესალმებით. Ჩვენ ვისაუბრებთ წმინდა გრიგოლ ხანძთელის ვინაობისა და ღვაწლის დამსახურების შესახებ საქართველოს ისტორიაში. Რადგან ეს ერთი უდიდესი მამა და ამავე დროს დიდი ქართველიც, რომლის ღვაწლი კარგად ესმოდა გიორგი მერჩულესაც თავის დროზე, რომ ნათესავთი ნათესავამდე უნდა სცოდნოდა საქართველოს, რადგან ამ მამამ ბევრი რამ ისეთი შექმნა, რომლის გათვალისწინების გარეშეც ქართველი შეიძლება ბოლომდე და სრულყოფილად ვერ ქართველობდეს. Მას არ ესმოდეს ბევრი რამ თავისი ისტორიიდან და თავისი საძირკვლების შესახებ. Უპირველეს ყოვლისა, თვით ნაწარმოების მიხედვით რომ გავიაზროთ მამა გრიგოლის დამსახურება, რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა ამხრივ. Პირველი მათგანი ეკუთვნის აშოტ კურაპალატს, დღეს უკვე მოწამეთ შერაცხილ საქართველოს ეკლესიის მიერ. Აშოტ კურაპალატი ასეთ რამეს ეუბნება მამა გრიგოლს, როცა გაიცნობს მას, რომ ჟამითი ჟამა წინასწარმეტყველს მოუვლენდა ხოლმე ღმერთი ქვეყანას, როცა ძალიან უჭირდაო და შენ ამჟამად სწორედ ის წინასწარმეტყველი ხარ, რომელიც საქართველოში მოგავლინა ღმერთმაო. მამა გრიგოლს კარგად ესმოდა ეს თავისი მისია. Და კარგია, რომ აშოტ კურაპალატმა მის სიცოცხლეშივე და თანამედროვეთათვის გასაგებად თქვა ეს ყველაფერი და ჩათვალა იმ წინასწარმეტყველთა ღირსად და ფასად თუ დარად მამა გრიგოლი, რომლებმაც არაერთხელ ქვეყნიერება გამოიყვანეს ცოდვის ჭაობიდან და უფლისაკენ გასახედათ მოამზადეს ისინი გზა ასწავლეს მაცხოვრისაკენ მიმავალი. Რა თქმა უნდა, ადამიანზე არასოდეს ძალადობს წმინდა მამა, ადამიანს ყოველთვის რჩება ნების თავისუფლება და მასზეა დამოკიდებული, როგორ მიბაძოს და როგორ გაახყვეს დიდი წმინდანის გზას. Თუმცა მეორე ფრაზა, რომელსაც ამ წუთში განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებდნენ პირადად, ეს გახლავთ, რომ მამა გრიგოლი არის საქორწინე კრებულის მეთაური. Ანუ ნებისმიერმა ქვეყანამ თავის წინამძღოლად რომელიმე ადამიანი აირჩია, ადამიანი, რომელიც მიუძღვება წინ ზეციური ქვეყნისაკენ მიმავალ კრებულს. Мама Григоლი არის სწორედ ამ სულიერი საქორწინე კრებულის მეთაური, რადგან იგი იყო სანთელი უდაბნოში გამოწყინებული და თანაც სანთელი ჩაუქრობელი. Საერთოდ ცნობილია სახე სანთელის, რომელიც უნდა იდგეს სასანთლეზე და ირგვლივ ყველას გაუნათოს. Მაგრამ განსაკუთრებული ღირებულება სწორედ იმიტომ აქვს უდაბნოში ანთებულ სანთელს, რომ ამ სანთელს თვითონ მოღვაწე ანთებს და შემდეგ თვითონ უვლის მას. Ანუ მამა გრიგოლი ეპოქის შემოქმედი უნდა ყოფილიყო. Გადახსენებთ რევაზ სირაძის ერთ არაჩვეულებრივ შეფასებას, რომ არიან მოღვაწენი, რომლებიც კარგად უწყობენ ეპოქას ფეხს, მაგრამ არიან ისეთი მოღვაწენი, რომლებიც თვითონ ქმნიან ეპოქას. მამა გრიგოლი სწორედ იმ წმინდანთა რიგს მიეკუთვნება, რომელმაც თვითონ შექმნა ეპოქა საქართველოს ისტორიაში. Და ეს რომ ჩვენ კარგად გავიაზროთ, გიორგი მერჩულემ ასეთი რამ შემოგთავაზა. Მან გვითხრა, რით გავს მამა გრიგოლი წმინდა აბრაამ წინასწარმეტყველს და რით განსხვავდება მისგან. Კერძოდ, წმინდა აბრაამი უფალმა გამოიყვანა თავისი ქვეყნიდან, იმიტომ რომ ეს ქვეყანა იყო ცუდ, უკეთურ ადამიანებისაგან დასახლებული და რომ ხელი არ შეშლოდა მას თავისი სულიერი სრულყოფისათვის, გაიყვანა აღთქმულ ქვეყანაში, რომელიც გადაიქცეოდა აბრაამისათვის დიდ ქვეყანად და გადარჩენის ქვეყანად. ხოლო გრიგოლ ხანძთელი პირიქით მორწმუნე და კეთილი ნათესავებისაგან გაიყვანაო, იმიტომ რომ მას უდაბნოში უნდა ეღვაწა და ეს უდაბნო უნდა გადაექცია ზეციურ იერუსალიმთან. ანუ მას თვითონ უნდა მოეხერხებინა ახალი ქვეყნის, დიდი ქვეყნის შექმნა, ანუ თვითონ უნდა ჩაეყარა საფუძველი ზეციური საქართველოსთვის. ამდენად მას დიდი ღვაწლი აქვს მართლაც და ამდენად განსხვავდება იგი წმინდა აბრაამისგან, არამხოლოდ იღებს გარკვეულ სიკეთეებს ამ ცხოვრებისგან, არამედ იგი თვითონ ქმნის ამ სიკეთეს და თვითონ ცდილობს, რომ უდაბნოს ქალაქყოფა მოახდინოს. თავისთავად საინტერესოა, რომ როცა გიორგი მერჩულე გვაცნობს მამა გრიგოლს, რამდენიმე სახელს განსაკუთრებულ პატივს მიაგებს. ეს გახლავთ ზეციზაკაცი და ქვეყანის ანგელოზი და უდაბნოთა ქალაქმყოფელი. ზეციზაკაცი და ქვეყანის ანგელოზი ნიშნავს შუამავალს ერსა და ღმერთ შორის, რომელსაც ღმერთი მოავლენს როგორც ანგელოს ქვეყანაში და ადამიანებს შესაძლებლობას აძლევს, რომ აი ამ ანგელოზური ცხოვრების წესის შემხედვარემ თვითონაც გაიუმჯობესოს ცხოვრება და უკეთესისკენ გადადგას ნაბიჯი. ამიტომაც ის ზეცისაკენ მიუძღვება და ქვეყნისა ცად შემცვალებელია. ესეც ძალიან საინტერესო ფრაზაა გიორგი მერჩულის მიერ.
ჩართული თხრობაში. ხოლო უდაბნოს ქალაქმყოფელი ნიშნავს არა მხოლოდ ხორციელად და ფიზიკურად დანგრეული ქვეყნის აღმაშენებელს და უდაბნოს ან დაუსახლებელი ტერიტორიის, იმიტომ რომ ძველ ქართულში უდაბნო არ ნიშნავს ცხელ და ქვიშიან ტერიტორიას, არამედ ეს არის დაუსახლებელი აოხრებული ტერიტორია, აი ამ ტერიტორიის გარდამქმნელი და იერუსალიმად გარდამქცეველი, ანუ სასოფლოებისთვის მიმამსგავსებელია ის, ვინც უდაბნოთა ქალაქმყოფელია. Da, bolus ერთი ფრაზა კიდევ, რომელზეც აუცილებლად უნდა გაჩერდეს ყურადღება, ეს გახლავთ ხუედიოს დაყუდებულის მიერ ნათქვამი: რცხვენის სოფელსა ქცევათაგან ჩვენთა კეთილთა. საერთოდ მამა გრიგოლის ცხოვრებაში იყო ასეთი მომენტი, როცა მას სურდა, რომ დაყუდებული ბერი გამხდარიყო, რადგან მან იცოდა, რომ დაყუდებული ბერები განსაკუთრებით ძვირფასნი არიან უფლისათვის და ამიტომ დადიოდა იგი და აი ამ წმინდა მამებს ცხოვრების წესს ეკითხებოდაო. ხუედიოს დაყუდებულიც ერთ-ერთი ასეთი განდეგილი ბერი იყო, თუმცა მასთან მამა გრიგოლი ჩვენებით მივიდა, გამოცხადება ჰქონდა მას, როგორ მიეგნო და სად დალაპარაკებოდა იგი ხუედიოს დაყუდებულს, ხოლო თვითონ ხუედიოსმა ასევე ჩვენებით ნახა, რომ მასთან მივიდოდა მამა გრიგოლი და მას უნდა აეშენებინა ხანსთვის დიდებული მონასტერი. ასევე ეუწყა კიდეც, სად უნდა ყოფილიყო ეს ხანსთა და როგორი უნდა ყოფილიყო იგი რა ზომის და რამდენი ნაწილისგან შემდგარი, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი მან მოახსენა მამა გრიგოლს, როცა მამა გრიგოლი მასთან მივიდა და სწორედ მაშინ ასწავლა ეს ფრაზა, რომ სოფელი ცოდვასა ზედა დაეშენა, ეს ცნობილია, და თუ წმინდანები არსებობენ ამ ქვეყნად, მაშინ სოფელი შერცხვენილია. სოფელი ცდილობს, რომ გადაკეთდეს და უფალიც წყალობს სოფელს, თორემ როგორც კი უკანასკნელი წმინდანი დატოვებს ამ ქვეყანას და სოფელი მხოლოდ სამარცხვინო ცოდვის ჭაობი იქნება, რა თქმა უნდა იგი შეწყვეტს არსებობას და მეორედ მოსვლის საშინელებაც მოვა. სწორედ აი ეს მიზანი, რომ შეარცხვინოს სოფელი, გადააკეთოს და ამ გზით ქვეყანა იერუსალიმად გადააქციოს, გრიგოლს უკავშირდება გრიგოლისთვის არა მხოლოდ ზოგად გადაკეთებას და ზოგად ღვაწლს, არამედ მას სურს, რომ საქართველო გახადოს ზეციურ საქართველოდ. ამიტომ, როცა იგი მოღვაწეობას იწყებს და მე შეგახსენებთ, რომ იგი ნერსეერისთავის შვილობილია, თვითონაც არის წარჩინებულთა, დიდებულთა და მართმორწმუნეთა მამა-დედათა შვილი, ასე რომ მას ყოველგვარი საფუძველი აქვს იმისა, რომ საერო ცხოვრებაში ღირსეული ადგილი დაიმკვიდროს და თავისი საქმე ღირსეულად გააკეთოს, მაგრამ იგი ფსალმში ამოიკითხავს ასეთ სწავლებას, რომ ყველაზე უფრო სასურველი არის უფლისათვის ძმათა ერთობლივი გალობა. ანუ რა ის სასურველი, ანუ რაიმე კეთილ, არამედ დამკვიდრებაი ძმათა ერთად. აი ამიტომ მამა გრიგოლი ხედავს რა მურმანყურსაგან აოხრებულ, ფაქტობრივად მიწასთან გასწორებულ ქვეყანას და ხედავს რა, რომ საქართველოში ცხოვრების პირობებიც კი აღარ არის, არ არის ლაპარაკი სულიერი ფერისცვალების აუცილებლობაზე და თბილისში რა ხდება ამ დროისათვის ჩვენ თუნდაც აბოსწამებიდან გავიხსენოთ ეს ამბავი, რომ თვით ნერსეერის თავიც კი ხან ტოლვილი იყო და ხან პატიმარი, მით უმეტეს რა დღეში იქნებოდა მაშინ უბრალო მოსახლეობა, ჩვეულებრივი გლეხკაცობა. აი ამიტომ გრიგოლ ხანძთელი გადაწყვეტს, რომ მან სასულიერო ცხოვრებას მიმართოს, მან შექმნა სწორედ ძმათა კრებული და არა იმისთვის, რომ თვითონ იყოს იგი ღირსეული მამა მამათა, როგორც მას მოიხსენიებენ, და მამამ თავ და წინამძღვარი აი ამ დიდი მამებისა, არამედ იმ მიზნით სწორედ, რომ იმ ქვეყანაში, სადაც ნადირთა ღმუილი ისმის და ქარიშხლის ხმა ნაცვლად მონასტრების წმინდა გალობისა, სწორედ აი აქ უდაბნოები ქალაქებად აქციოს და მამათა ერთობლივი გალობით შესთხოვოს უფალს თავისი ქვეყნისათვის კეთილდღეობა. ასე რომ, როგორც კი მან ნაბიჯი გადადგა სამოღვაწეოდ, ეს ნაბიჯიც საქართველოს კეთილდღეობისთვის გადადგა და არა მხოლოდ პირადი ღვაწლისათვის. ამდენად, როცა ჩვენ მამა გრიგოლ ხანძთელზე ვფიქრობთ, ალბათ უნდა განვიხილოთ იგი როგორც ნიმუში მოღვაწისა. ნიმუში, რომელიც აღზრდითაც, განათლებითაც, სულიერი სრულყოფილებითაც, სიწმინდითაც არის მოღვაწე. ამავე დროს ის არის თავდადებული ადამიანი და არის თავდადებული სხვათათვის. აი რატომ გადაიფიქრებს იგი დაყუდებულ ცხოვრებას? ესეც ხუედიოს დაყუდებულთან ცხოვრების შემდეგ გაირკვევა, როცა მამა გრიგოლი გაიაზრებს თავის მისიას უფლისაგან ნასწავლს.
ეს გახლავთ ხუედიოსის ასეთი სიტყვები, რომ შენ ჩემზე აღმატებული ხარ, იმიტომ რომ შენ ხარ წემსი პირმეტყველ სხვათა და ამიტომ შენ დამლოცეო. მამა გრიგოლისთვის გასაგებია, რომ თუ ხუედიოს დაყვდებული საკუთარი თავისათვის ლოცულობს უპირველეს ყოვლისა, იგი მოწაფეებს ვერ ტოვებს. Რა თქმა უნდა, განდეგილი მამა ერისთვისაც ლოცულობს და მას სხვა საქმეებიც აქვს, ასე ვთქვა, და არა მხოლოდ საკუთარ სულიერ კეთილდღეობაზე ზრუნვა, მაგრამ ის მაინც განდგარია, ის მაინც ჩაკეტილია და ყოველგვარი მიწიერი საზრუნავისგან, საერო საზრუნავისგან არის შორს. მისი ასეთი ფრაზა მამა გრიგოლს მიანიშნებს, რომ უფრო აღმატებული ღვაწლი არის სწორედ ღვაწლი სხვათათვის, ანუ პირმეტყველ სხვართათვის, ადამიანთათვის და ამიტომ იგი შეწყვეტს ამის შემდეგ დაყვდებულობაზე ფიქრს და მთელი მისი მოღვაწეობა წარმართულია იქით, რომ შექმნას დიდი კრებული სულიერ მამათა და აი ამ მამებს დაუტოვოს ყველაფერი ის ღვაწლი და დამსახურება, რაც მას აქვს და სწავლოს მათ, როგორ გააგრძელონ შემდგომში მოღვაწეობა ქვეყნის კეთილდღეობისათვის. ასე რომ მამა გრიგოლი ერთდროულად დიდი ერისკაცია და დიდი სასულიერო პირი. მაგრამ მის ღვაწლთაგან განსაკუთრებით გამოსაყოფი მაინც გახლავთ ეროვნული მთლიანობის იდეა, რომლის ავტორიც იგია და კარგად შენიშნა გიორგი მერჩულემ სწორედ, რომ ეს იყო უმნიშვნელოვანესი, რაც მამა გრიგოლმა გვასწავლა. კერძოდ მისი სწავლებაა ქართლად ფრიადი ქვეყანაი აღირაცხების, რომელსაც შინა ქართული თაენითა ჟამი შეიწირვის და ლოცვა იყოველი აღესრულების. თუ ჩვენ დავუკვირდებით, აი აქ პირველად გაერთიანდება მამული ენა და სარწმუნოება, ანუ ქართლი დიდი ქვეყანა, რომელშიც ქართულ ენაზე ლოცულობენ. და პირველად შემოვა ასეთი იდეა საქართველოში, რომ მიუხედავად იმისა, მე ვცხოვრობ დასავლეთ თუ აღმოსავლეთ საქართველოში, ტაო-კლარჯეთში, გურიაში, იმერეთში თუ კახეთში, მე კი თუ ქართულად ვლაპარაკობ და უფალო შემიწყალეს თუ კი ქართულად ვამბობ, ეს იმას ნიშნავს, რომ მე ქართველი ვარ. და შესაბამისად, აი ამ ეროვნული მთლიანობის იდეამ გააერთიანა ჩვენი ქვეყანა, ჩაუყარა მას საძირკველი და ძალიან ბევრი ქართველი მეცნიერი ამბობს, რომ გრიგოლ ხანძთელი იყო სწორედ ის საძირკველი, რომელმაც მოამზადა გზა დავით აღმაშენებლის მოსასვლელად, რომ აი ამ საძირკველზე დავით აღმაშენებელს დაეარსებინა და დაეფუძნებინა დიდი საქართველო. იმიტომ რომ მთავარი არის იდეა და რა თქმა უნდა მხოლოდ შემდეგ მოდის ამ იდეის განმახორციელებელი. და ბაგრატიონები როცა მოვიდნენ, მოგეხსენებათ, მოვიდნენ ისინი როგორც საქართველოს მეფეები და არა როგორც რომელიმე კუთხის მეფეები, იმიტომ რომ უკვე ეს ეროვნული მთლიანობის იდეა ერში შემოსული იყო. კიდევ ერთი რამ ალბათ რაც აუცილებლად უნდა ითქვას. საქართველოში ხშირად შენდებოდა ეკლესიები იოანე ნათლისმცემლის სახელობის, რადგან წმინდა იოანე ნათლისმცემელი გახლავთ უფლის წინამორბედი, სწორედ მას მიეწერება, რომ უნდა მოამზადოს გზა მაცხოვრისათვის შესახვედრად და უნდა უქადაგოს ადამიანებს გამზადებით გზანი უფლისანი, იმიტომ რომ მაცხოვარი მოდის და ის ახლოაო. სწორედ ექვსი თვეა განცხოვება იოანე ნათლისმცემელსა და უფალს შორის. ამასაც თავისი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ მათ წელიწადის 4-ვე დრო უნდა მოეცვათ ჩასახვისა და დაბადების მიხედვით და ამით უნდა შექმნილიყო გარკვეული სულიერი მთლიანობა და უფალს უნდა მოეტანა სიკეთე ადამიანებისათვის. ამიტომ უფალი დაიბადება ზამთარში, რომ ეს ზამთარი მან ზაფხულად გარდაქმნას იოანესა და მის ნაირებისათვის. იოანე გახლავთ ზაფხულში დაბადებული სწორედ და ზაფხული, ან მხიარული ზაფხული, გურამიშვილისაც რომ გავისმოთ, ეს არის სასუფევლის ნეტარება დედამიწაზე და უფალი სწორედ იმიტომ ეცმება ჯვარს და სწორედ იმიტომ ამოგუყვანს ჩვენ ჯოჯოხეთიდან, რომ აი ეს სასუფევლის ნეტარება მოვიგოთ და გზა გავიკახოთ იოლად სასუფევლისაკენ, იმიტომ რომ ყველა თქვენგანმა კარგად იცის, რომ მანამდე სანამ მაცხოვრის ჯვარცმა არ მოხდა და სანამ უფალმა არ თქვა სიტყვები აღსრულდა ჯვარზე, როცა მას ლურსმანი გაეხახუნა მარჯვენა ხელის მტევანზე, მანამ კაცობრიობა იყო ჯოჯოხეთში და მისი ამოყვანა შესაძლებელი გახდა მხოლოდ და მხოლოდ მაცხოვრის მიერ. აი ასია სწორედ მამა გრიგოლი და მისნაირები იმ ღვაწლის მძლენი არიან, რომელთაც ევალებათ, რომ გზა მოამზადონ უფლისაკენ მიმავალი და ადამიანებს უფალთან შეხვედრის შესაძლებლობის ბედნიერება მისცენ. ამიტომაც იოანე ნათლისმცემელია მამა გრიგოლი საქართველოსთვის, იგი ამზადებს ქვეყანას უფალთან შესახვედრად, მაგრამ საინტერესოა, რომ იგი თავის ძმებსაც ასწავლის
რომ ღვაწლი მათ ცოტა უფრო მეტი უნდა აიღონ. Დასაკვირველია, ღვაწლის მეტობა ნაკლებობა მხოლოდ და მხოლოდ უფლისაგან არის განსასაზღვრი, მაგრამ ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ მამა გრიგოლმა საკუთარ ძმებს უქადაგა, რომ მარტო იოანე ნათლისმცემლის ღვაწლი, ანუ მარტო ქადაგება და შემდეგ თავის გაწირვა სარწმუნოებისათვის მოგეხსენებათ, რომ იოანე ნათლისმცემლის თავი მოკვეთეს, არ არის საკმარისი იმდროინდელი საქართველოსთვის, რომელიც ისეა დაცემული, რომ კლარჯეთს, შავშეთს, ტაოთაშინა და ერუშეთსო, როცა შემოიარა მამა გრიგოლმა ეს ტერიტორიები, მოსახლეობაც კი აღარ იყო, ორ-ორი და სამ-სამი ოჯახი ტყეში იყო ადგილ-ადგილ გახიზნული, იმდენად იყო აქაურობა განადგურებული და არაბებისგან საოცრად იყო ყველა და ყველაფერი შეწუხებული. Ai ამიტომ მარტო ქადაგება მამა გრიგოლის აზრით იქნება ნაკლებად ეფექტური ამ ტიპის ქვეყნისთვის და საჭიროა რომ მან და მისმა ძმებმა საკუთარ მხრებზე აიღონ მოსაგრის ღვაწლი. Მოსაგრეები ქრისტიანულად გახლავენ წმინდა მხედრები, წმინდა გიორგი მაგალითად, წმინდა ევსტათი და ასე შემდეგ. Რამდენიმე ასეთი წმინდა მხედარი. Საქართველოში განსაკუთრებით პოპულარული მათგან გახლავთ სწორედ წმინდა გიორგი, დიოკლეტიანესგან ნაწარმები დიდი მხედართმთავარი, არაჩვეულებრივი ძალის ადამიანი, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. Ai ამიტომ მამა გრიგოლი აკურთხებს ძმებს, რომ ყველა მონასტერი, რომელიც მათ უნდა აშენონ, უნდა იყოს წმინდა გიორგის სახელობისა და უნდა ჩამოყალიბდნენ ისინი ერთგვარ ძმობად, რომელსაც წინ გაუძღვება აი ეს მებრძოლი წმინდა მხედარი და შესაბამისად თავიანთ ღვაწლს იგი დაარქმევს მგზავრ ბრძოლას. Ეს არის სწორედ მოსაგრის განმარტება სულხან საბა ორბელიანისეული, ანუ მათ უნდა იქადაგონ კიდეც, მათ უნდა იბრძოლონ კიდეც და ანუ სიტყვითაც და ბრძოლითაც უნდა მიაღწიონ იმას, რომ ქვეყანა ფეხზე დააყენონ და ასეთი მეოხება მომადლონ მას. Განსაკუთრებით საინტერესო, რა თქმა უნდა, იყო ის ნებისმიერი წმინდანის ცხოვრებაში, რომ ის უნდა დამსგავსებოდა უფალს. Da, როცა აგეოგრაფი წერდა ამ თუ იმ ნაწარმოებს, იგი იღებდა მიმუშად რომელიმე ცნობილ სახეს, მანამდე მცხოვრებს, რა თქმა უნდა, რომელიმე დიდ წმინდანს წინასწარმეტყველს ან მოციქულს და თუ კი ამისი შესაძლებლობა იყო, ცდილობდა რომ თავისი პერსონაჟი იმისთვის დაემსგავსებინა. Იოანე მერჩულემ ყველაზე მეტად მამა გრიგოლ ხანძთელი დაამსგავსა მოსეწინასწარმეტყველს. Ჩვენ რომ ვიფიქროთ, რამდენიმე ტიპის მსგავსება არსებობს საამისოდ. Კერძოდ, უდაბნოთა ქალაქმყოფლობა თავისთავად, ანუ უდაბნოს ძლევა, მოსახლეობის გატარება უდაბნოში და აღთქმულ ქვეყანაში ისე მიყვანა, ამ გზით უდაბნოს დამარცხება სწორედ მოსეწინასწარმეტყველს უკავშირდება, რომელიც 40 წელი მიუძღოდა ებრაელებს წინ უდაბნოში. Გარდა ამისა, მოსეწინასწარმეტყველს უკავშირდება სულიერი მადლის ნათელი, რომელსაც იგი ასხივებდა სახიდან და ხანდახან ჩადრ ჩამოფარებულიც კი დადიოდა, რომ ადამიანები არ დაებრმავებინა. Როცა გრიგოლ ხანძთელი დემეტრე აფხაზთა მეფესთან წარდგება, დემეტრე მას პირდაპირ უწოდებს მოსეწინასწარმეტყველს, რადგან დაინახავს ეს მეფე იმ ნათელს, რომელსაც მოსეს ნათელს დაარქმევს და რომელიც მოდის მამა გრიგოლის სახიდან. ისედაც, როცა მამა გრიგოლი ლოცულობდა, მისი სენაკი თითქოს ცეცხლმოდებულივით იყო, ისე ნათდებოდა, თუმცა კი ისინი სანთელსაც კი ანათებდნენ, რადგან საკვამურები არ ჰქონდათ და ცხადია უფრთხილდებოდნენ სენაკს, რომ ის არ გამოვლილიყო. Აი, მიუხედავად ამისა, არის ასეთი ეპიზოდიც ნაწარმოებში, როცა ერთ-ერთ ახალმოსულ მორჩილს შეეშინდება, მას გონია, რომ ტაძარს ცეცხლი გაუჩნდა და დაამშვიდებს მას დეკანოზი, ნუ გეშინია, მამა გრიგოლი ლოცულობსო. იმდენად იყო აი ეს მადლი მისი სინათლე სამჩნევი. Გარდა ამისა, მოსეწინასწარმეტყველი გახლავთ კანონმდებელი, მას ეკუთვნის ხუთწიგნეული და ასევე მამა გრიგოლს აქვს წესგანგება გაკეთებული, რომლითაც სარგებლობდა ყველა იმდროინდელი ეკლესია, როგორც შეაფასა იგი გიორგი მერჩულემ, სიბრძნით განსაზღვრებული და ყოველთაგან წმინდა ადგილთა გამორჩევით შეკრებული, დაულევნელი სამჯე, რომელსაც ვერ დაიწუნებდა მაშინ ვერავინ და მამა გრიგოლმა შექმნა საწელიწდო იადგარიც, ანუ კრებული ყოველდღიური წირვა-ლოცვებისთვის. Ანუ ის როგორც მწერალი, როგორც კანონმდებელი, როგორც ნათლის განმასხივებელი და ხალხის წინამძღოლი, რაც მთავარია, ჰგავს მოსეწინასწარმეტყველს. Რა თქმა უნდა, მსგავსება მხოლოდ ცხოვრების წესით, როცა არ არის და სიკვდილითაც გარკვეულად ჰგავს წმინდანი წმინდას, ესეც კარგი ისაჩვენებელია აგეოგრაფისთვის და ამიტომ განსაკუთრებით გამოკვეთს გიორგი მერჩულე იმას, რომ გრიგოლ ხანძთელი 102 წლის ასაკში
ოჯახში გარდაიცვლება, ისე რომ მას არ ეტყობა სახეზე ნაოჭიც კი, მას არ დაძაბუნებია მუხლები, არ მოხკლებია მხედველობა და შეუძლია 102 წლისას წირვაზე იდგეს საათების განმავლობაში როგორც სვეტი შეურყეველი. Amitat, rad cum am de aici gaus, moseții nesănătos, romelis asociții sa garda insola, da, i o absolut rad geam teli, deci abu curi gare gnobit, ore dise, robot garda insola, grigol hasteli. Robot scheda, titot scritat de securitate, mama grigolis, paradigma, nu pe el sa hest, ore moseții nesănătoelia, tunța i se dau bunde timesrom, adamien tauri, mizani i o damsca se buda Christes. Rom, იყვენით თქვენ სრულ ვითარცა მამაი თქვენი ძეცათა ისრულარს, ეს არის ის მთავარი წესი, რომელიც ქრისტიანმა უნდა იცხოვროს. Და ჩვენ გვიჩვენებს გიორგი მერჩულე, როგორ თანდათანობით დაუახლოვდება უფალს მამა გრიგოლი, როგორ აიღებს იგი ანგელოზურ ღვაწლს და კეთილი მწყემსის ღვაწლს, რადგან მწყემსი კეთილი არის ყველაზე უფრო ცნობილი სახე იესოსი. მამა გრიგოლიც მწყემსია პირმეტყველ ცხვართა, ისიც ისეთივე ძლიერია თავისი სულიერი შვილების დაცვისას, როგორც უფალი. ხვედიოს დაყუდებული ეუბნება მას, რომ ისე იოლად შეგიძლია დაამარცხო მტერი, როგორც შეუძლია ქარს, რომ ობობას ქსელი გაფანტოს და გაგლიჯოსო. Და ასეთი მაგალითების ნაწარმოებში ბევრია, თუ როგორ წარმართავს მამა გრიგოლი ძმობის ცხოვრებას და როგორ აფუძნებს მათში სიყვარულსა და ურთიერთპატივისცემას. Და ცენტრალური ფრაზა, რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო დიდი ქება, რომელშიც ჩანს მამა გრიგოლის, ეს გახლავთ, რომ მოწაფეები ემსგავსებოდნენ მოძღვარსა კეთილსა, ვითარცა მოძღვარი მათი ემსგავსებოდა ქრისტესა. Ანუ ესმის გიორგი მერჩულეს, რომ გრიგოლ ხანძთელი თვითონაც ჰგავს ქრისტეს და თავისი ღვაწლით ყველა იმ ადამიანსაც ამსგავსებს ქრისტეს, რომლებიც მის გზაზე მიდიან და შესაბამისად ზეციური საქართველოს დამკვიდრებისათვის მათ არც არასაქორწინე სამუსელი შეუშლის ხელს სახარების იგავით, რომ თქვათ, და არც რაიმე სხვა, რადგან მათ ყავთ ძალიან კარგი წინამძღოლი, რომელმაც სწორად გაიარა ამ ცხოვრებისეული გზასავალი და გახდა მაგალითი ყველა დანარჩენისთვის. Როცა უფალი ეთხოვებოდა თავის მოწაფეებს, ანუ ამაღლებისას, მან ასეთი რამ უხადაგა: ყველა სიყვარებოდით ურთიერთას, იმიტომ რომ ამით ცნან ყოველთა, რომ ჩემნი მოწაფენი ხართ, თუ კი ერთმანეთი გეყვარებათო. Სწორედ ამ სიტყვებით დაემშვიდობება მამა გრიგოლიც თავის ძმობას, ჯერ შატბერტში და შემდეგ ხანძთაში, და როგორც ამბობს გიორგი მერჩულე, იგი შეუერთდება ანგელოზთა კრებულს, იმიტომ რომ მიწაზევე ეს ადამიანი იყო გამორჩეული როგორც ანგელოზი. Ასე რომ მამა გრიგოლის სახით ჩვენ გვყავს ძალიან დიდი წმინდანი, რომელიც ნებისმიერ მის გზაზე მავალს, გზას გაუკაფავს სასუფეველისკენ. Მადლობთ ყურადღებისთვის.